რუსთავის მერიამ პოზიცია შეცვალა ქალაქის თვითმმართველობა თანახმაა ქართულ ოცნებას 19 აგვისტოს აქცია მეგობრობის მოედანზე ჩაატარებინოს. ერთი კვირის წინ მერიამ ამ ტერიტორიის გამოყოფაზე უარი იმოტივით თქვა რომ იქ სარესტავრაციო სამუშაოები მიმდინარეობს. უარის შემდეგ ქართულმა ოცნებამ ჟიული შარტავას სახელობის მოედნის გამოყოფა ითხოვა, თუმცა ისევ უარი მიიღო. რუსთავის მერიამ დღეს პოზიცია მას შემდეგ შეცვალა, რაც ზვიაძიძიგურმა განაცხადა რომ უარის მიუხედავად დემონსტრაცია მაინც შარტავას სახელობის მოედანზე გაიმართება. რუსთავიდან ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, რას ამბობენ რუსთავის მერიაში? რატომ შეიცვალა გადაწყვეტილება და იღებს თუ არა მათ ახალ შეთავაზებას ქართული ოცნება? ჩემი ტელეფონი. თამარ, პირდაპირ ეთერში. ჩვენ ზადვართ ხელი შეუწყოთ საარჩევნო სუბიექტსა და ამომრჩეველს შორის ურთიერთობის ნორმალიზებას. ეს არის ოფიციალური მიზეზი, რის გამოც რუსთავის მერიამ გადაწყვეტილება შეცვალა. ქალაქის თვითმმართველობა, თანახმა, კოალიციამ, აქცია მათ მიერ მითითებულ ერთ-ერთ მისამართზე გამართოს და ეს არის მეგობრობის გამზირზე არსებული მოედანი. ჩვენ ახლა სწორედ აქ ვიმყოფებით. რუსთავის მერიამ კოალიცია ქართულ ოცნებას აქ აქციის გამართვაზე პირველად უარი იმ მიზეზით უთხრა, რომ აქ სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობდა. თუმცა მერის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი მზად არიან მიმდინარე სამუშაოები ორი დღით შეაჩერონ. დღეს კოალიციას გაეგზავნა მეორე რეკომენდაცია, რომლის მიხედვითაც ჩვენ თანახმა ვიყავართ კოალიცია მაქსის ჩასატარებლად გამოიყენოს მეგობრობის ქუჩის მიმდებარე ტერიტორია. ეს არის მეგობრობის მოედანი, მეგობრობის ქუჩის პირველსა და ორ ნომერს შორის არსებული მოედანი. პირველ ჯერზე მიზეზად დასახელდა სარეაბილიტაციო სარემონტო სამუშაოები. თვითმმართველობა თანახმა ორი დღის განმავლობაში შეაჩეროს ეს სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოები და დაუთმოს კოალიციას აქციის ჩასატარებლად ეს ტერიტორია. გარდა ამისა, ძალაში რჩება მეტალურგიული ქარხნის ადმინისტრაციული შენობის წინ მიმდებარე ტერიტორიაც. ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვიაძიძიგური აცხადებს, რომ უკვე დაწყებულია სამუშაოები იმისთვის, რომ 19 აგვისტოს აქცია შარტავას მოედანზე გაიმართოს და ქართული ოცნება არაპირებს მიიღოს მერიის შეთავაზება. თამარ გოგესაშვილი საუბრობდა რუსთავის მერიის შეცვლილი პოზიციით.